გაცხიმიანებული გვიძლისთვის, ნახე, ძამლის გარეშე შეიძლება მაგის მკურნალობა. პირველი რამე, რასაც უნდა გააკეთო, რეფინირებული ზეთი, რეფინირებული ფხვილით გაკეთებული ნებისმიერი რამე უნდა შეწყვიტო, ეს პირველია. ყველა საჭმელი ჭამის წინ ჯერ ბოსტნეული უნდა ჭამო, რაოდენობა ინდივიდუალურია, 150 გრამიდან დაწყებული 250 გრამამდე ბოსტნეულის ჭამა შეიძლება. მესამე, საჭმელი ჭამის 40 წუთის მერე დაახლოებით 3000-დან 10,000-მდე ნაბიჯი უნდა გაიარო. ექვსი თვე გააკეთე ეს, მე აქ ძივარ, თუ გაცხიმიანებული გვიძლი უკეთესად არ გახდა, მერე კარგად გახდები.